ხშირად ამცნობიერო რაგბი არის ყო ქალების თამაში, მაგრამ მე დღეს ვარ ქალთა ეროვნული ნაკრების წევრი. არსებობს სტერეოტიპი, რომ გოგოები ბიჭებს ვერ უწევენ კონკურენციას შრომის ბაზარზე. დღეს მე ვარ საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტის აღმასრულებელი დირექტორი. ხშირად მესმის, რომ პოლიტიკა ბინძური საქმეა და ქალს არ შეეფერება. მიუხედავად ამისა, მე შევძელი სტერეოტიპების გადალახვა, რომ მუშაობ საკონსტიტუციო რეფორმაზე, ქალთა უფლებებზე და სხვა მნიშვნელოვან საკითხებზე. თანასწორობა გვჭირდება. თანასწორობს.